მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით გიორგი წომელაძე, აბა როგორ ხარ დღეს? მოკლედ ღამე გადარჩენის ვიდეო. ნუ აღარ უნდა გადამეღო მესამე, მაგრამ კაი, ჯანდაბას გამო გადავიღოთ მესამეც. ნუ ორი უნდა დამეღო, მაგრამ მაინც მესამეს გჩუქნით ერთ ვიდეოს კიდე. ამ ღამე გადარჩენის, აქვე გეტყვით რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი. ამ გადარჩენის ვიდეოს ქვია უცნაური ხე. ეხა კი დავიწყოთ. მოკლედ რა კაი სახლი ვიყიდე რა დღესთან ახლოს. ტურების ხმა კი იქნება, მაგრამ არა უშავს და მგლები იქნება, მაგრამ არა უშავს, მაინც ნახეთ რა კაი სახლი ვიყიდე. და მოკლედ ტყესთან ვარ რა, რაც ძალიან მინდა. რაც ძალიან მინდა ტყე არ აქვე არის. ოხ! შემთხვევით გამიტყდა. ვახ! კაი, წავალ ეხა ხეს და გარდა ხე კი არა და ფუ ხე, აუ, რამდენი ხეა ისე? ჩემ სახლთანაც ბევრი დარგო თურმე აქ ვინც იყო ადრე. ვინც მომაქირავა, კი არა მომყიდა. ვინც მომყიდა, მოკლედ ბევრი ხე დადო. დარგო, აი აქაც იზრდება ხე. მოვჭრით მერე ამ ხეებს, აქაც ბევრი ხე, კი. კაი, დავათვალიერებ, მოკლედ ეხა ტყეს იქითკენ გავალ. ძალიან დიდი სახლია და ძალიან ძვირი გადავიხადე ნამდვილად. რამდენი გადავიხადე? 70 ლარი გადავიხადე, 70 დაიმონდი. აი ეს იქნება მოკლე შესასვლელი ხო? აუ რა კარგია, კარგი სუნიცა. კარგი სუნიცა. ტყის. აუ რამდენი ხეა მართლა და რა ლამაზია ნახეთ. ირგვლივ ხეები. ეს რანაირი ხეა? გამარჯობა. ე ადამიანს გავს. ადამიანი ხო არაა? უკაცრავად. Hello. გამარჯობა. გამარჯობა. ო, არ ვიცი რა. ნახეთ როგორი ხეებია. აი ესეთი ხეებია დიდები, ცოტა გრძელი, ცოტა პატარა და ეს რანაირი ხეა? ო, არ ვიცი, კაი. ალბათ ესეთი სახეობა პატარა ხე. კაი, პრინციპში ეხა ღამდება და წავალ სახლში მეგობრებო, მოკლედ. ხო და ღამდება და წავალ რა სახლში. ხო და ამ ხეს მერე ხვალ კიდე შევამოწმებ და თუ არა და მერე მოვჭრი რა. უიმე დაღამდა კაცო და ეხა წავიდეთ სახლში. კარგი, წავიდეთ მალე ღამე ტყეში მაინც სახიფათოა ტურები, მგლები და რაღაცები ცხოველები გამოვლენ საჭმელზე. წავედით სახლში, წავედით, წავედით. აუ ძალიან ლამაზია და ძალიან მომწონს. ძალიან მომწონს. შევიდეთ ჩვენ ულამაზეს სახლში. უაიმე როგორ თბილა სახლში, ძალიან კარგი. წავალ ეხა დავიძინებ და ხვალ კიდე გავისაინო ტყეში. ოხ, გათენდა და წავედით აბა ტყეში კიდე დავათვალიერებ კიდე და აი იმ უცნაური ხე რო ვიპოვე თუ დავინახე, მოკლედ მაგას გავუაროთ აბა. თუ კიდე ეგ იგივეა და თუ ვინმე არაა გადაცმული და თუ არ მეტყუებს, კი და ვითომ იტყუება, მაშინ მოვჭრათ, იმიტომ რომ რაღაც პატარა ესეთი, ალბათ ხო რა ტყე რო არის, ჯუნგლებია მაინც რა ტყე არის, იგივე ტყე არის და ეგეთ სახეობა არა, რა იცი იქნებ ხეებს ეგეთ სახეობებიც აქვთ, რას გაიგებ. მაგრამ მოვჭრი იქნებ კაი ხე იყოს და მომადგეს. წინ იყო, აი იქ აღარ არის. ო. შენ ვინა ხარ ე? არა, არ მოძრაობს. ანუ აქ არ იყო? არ ვიცი, ძმაო, წავედი სახლში. რა? აუ, მაგარი მეშინია, მოკლედ. ვაიმე, იქ არ იდგა ბიჭო. ეს რა არის? დროზე სახლში წავედი, რამე არ შარდში არ გავეხვე ბიჭო. ოხ, ის რა ვნახე? ოხ, ძილი მომერია. ოხ, ვა ჩამძინებია და დამაღამდა. აუ, აქ რატო არ აქვს? აა, ის ხესთან რო ვიყავი უცებ რო, ანუ ადგილი რო შეიცვალა წინაზე რო სხვაგან იყო და ეხა ადგილი რო შეიცვალა, ხო? კაი, წამოვწვევი, აღარ მეძინება, მაგრამ მაინც იქნებ ჩამეძინოს. ოხ. ჩამძინები, ალბათ რო შემიშინე, კაი, აქვე წამოვწვევი. აუ, კიდე მეძინება. ოხ, კაცი, აუ, იმენა ძილში გავატარე ეს დღე. ხო და წამო, აბა, აი ეხაც თუ იქ არ იდგება და თუ სხვაგან იდგება ეგ ხე, აი გავაფრენ. ეხლა უკვე მართლა დავრჩი, ხო დანას კი არ და იმას მოვიტან ცულს. ჯერ არ წავიღოთ, მაგრამ კაი, მაინც ეხლა წავედით მოკლედ. ოხ. აუ, რო ხარი ეგ ხო? შევჭამ რა უცებ ხორცს მაგარი მშია. მოდი ძლოქი. მე მანიაკ მე. წავედით. აი სადღაც ცოტა წინ იყო. ო! აქ რა ხდება? ჯერ იქ იყო, მერე აქ. ეს ხე ნამდვილია? კი, ნამდვილი ვარ. შენ რა გეგონა? ვა! ვა! ვა, მეტინა! რა? რანაირად ხარ ნამდვილი? ჭრელად და ლამაზად. მე ყველაზე უცნაური ხე ვარ ტყეში. ჰა-ჰა. შენ კი გაგანადგურებ ტყეს მოშივ და უფრო სწორედ ხეს. ვა, განთიშა. დაღამდა, გაიქეცი. ვახ, არ გამომეკიდოს, არ გამომეკიდოს. მოდი აქ, სად გამირბიხარ ხეშია. კაი, თუ არა და ტურები შეგჭამენ. მოდი აქ. ორო, ეს რა იყო? უცნაური ხე. წავედი მალე. ეს იყო მეგობრებო ღამე გადარჩენის ვიდეო. ამ ღამე გადარჩენას კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ ერქვა უცნაური ხე. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ამბავს მოგიყვებით. ეს ბიჭი, რომელიც გადმოვიდა აქ საცხოვრებლად, წავიდა ტყეში და ათვარიელებდა გარემოს, ათვარიელებდა ხეებს და ასე შემდეგ. დაინახა ესეთი უცნაური. აქამდე არავის არ შეუმჩნევია ეს უცნაური ხე. თუ ეს ადამიანი, მაგრამ ეს იყო ხე, ასე ვთქვათ, ხე ადამიანი. ერთხელ დააკვირდა იდგა, მეორეჯერ სხვაგან, მესამეჯერ ვაფშე გამქრალი ხიდან, თავის ხიდან გადმოხტა, გაეკიდა, ჭამა უნდოდა მისი და მოკვლა ამ ბიჭის, მაგრამ ბიჭი გაიქცა ნამდვილად სწრაფი იყო, იქ მანქანა იპოვა როგორც გავიგეთ და ჩაჯდა და გაიქცა აქედან. ეს ხე კი არ ვიცით სად წავიდა. ისევ ხალხს მოატყუებს ალბათ და ისევ გაანადგურებს ხალხს. ეს ამბავი ასე თუ ისე კარგად დასრულდა. ნახვამდის.